სანამ რახდება სამ თემებზე ვისაუბრებ, ჯერ მინდა პატარა შესავალი გავაკეთო იმის შესახებ, თუ რახდებოდა წინა ვიდეოს კომენტარების იმ მცირე ნაწილში, სადაც ეგრეთ წოდებული ჰეითი შეინიშნებოდა. ვინც პირველივე ვიდეოდან მომყვება და თვალს მადევნებს, კარგად იცის, რომ მაქსიმალურად ვცდილობ დაბალანსებული ინფორმაცია ისე მივაწოდო აუდიტორიას, რომ არაფერი შევალამაზო ან რამე დავმალო. მაგალითად, ვსაუბრობ ჰამასის ტერორისტების სისასტიკეზე, მაგრამ ასევე აუცილებლად ვსაუბრობ ისრაელის სამხედროების სისასტიკეზე. თუ რუსებს აქვთ უპირატესობა ფრონტზე, ვამბობ, რომ რუსებს აქვთ უპირატესობა. თუ ინიციატივა უკრაინელების ხელში გადადის, აუცილებლად წერ ყვები და ვსაუბრობ, რომ უკრაინელების ხელში გადავიდა ინიციატივა. თუ მე ამ ომში უკრაინელების გამარჯვება მინდა, ეს იმას არნიშნავს, რომ უნდა დავმალო რუსების წინსვლა კონკრეტულ მიმართულებაზე. საბედნიეროდ საქართველოში უამრავი მედია რესურსი არსებობს, უამრავი ფეისბუქ ავტორიტეტი არის, ჯგუფები და ფეიჯები, რომლებიც აუცილებლად ისე დაგიხატავენ რეალობას, როგორც თქვენ გესიამოვნებათ და გაგიხარდებათ. ისინი ხშირ შემთხვევაში არიან უკრაინული ან რუსული ტელეგრამ არხების პროპაგანდის მსხვერპლი. მოგიყვებიან, როგორ შევიდნენ უკვე უკრაინელები კურსკში, აიღეს ატომური ელექტროსადგური, მიოახლოვდნენ მოსკოვს, ან პირიქით, როგორ აიღეს რუსებმა უკვე კიევი, ხარკოვი, გადათელეს მთელი დასავლეთი და ასე შემდეგ. მე პირდაპირ ვამბობ, რომ მე და ეს არხი ამ მიზანს არ ვემსახურებით. თუ არ მოგწონთ მე როგორ გაწოდით ინფორმაციას და არ ქსიამოვნებთ, საერთოდ არანაირი პრობლემა არ არის. როგორც გითხარით, არის უამრავი ადამიანი, უამრავი ექსპერტი, ეგრეთ წოდებული ბლოგერი და ასე შემდეგ, ვინც ზუსტად იმას მოგიყვებათ, რაც თქვენ გესიამოვნებათ. ახლა კი გადავიდეთ თემებზე. სანამ სოფლიოს ყურადღება მიპრობილი არის უკრაინის რუსეთში შეჭრისკენ, პარალელურად ახლო აღმოსავლეთში ვნებები არ ცხრება და იქაც საკმაოდ საინტერესო მოვლენები ვითარდება. ამ მოვლენების ეპიცენტრში კი ირანის ახლადარჩეული პრეზიდენტი მასუდ პეზეშკიანი არის, რომელიც არაშესაშურ სიტუაციაში აღმოჩნდა. ახლა გეტყვით, რას გულისხმობ. ზოგადად პეზეშკიანი ცნობილია დასავლეთთან, უფრო სწორად კი ამერიკასთან დაახლოების სურვილით. მას სურს, რომ ამჟამად ქვეყნებს შორის როგორი სიტუაციაც არის, ეს განიმუხტოს და ქვეყნებმა საერთო ენა გამონახონ. მეორე მხრივ, შიდა პოლიტიკურ წრეში დიდი წნეხი აქვს და ახლა მოგიყვებით, რას უკავშირდება ეს წნეხი. მისი მხარდამჭერების ნაწილი და სამხედრო მაღალჩინოსნები ჰამასის პოლიტიკური ლიდერის ისმაილ ჰანიას მოკვლისთვის რევანშს ითხოვენ. ცნობისთვის ჰანია 31 ივლისს თეირანში გაანადგურეს. ახლა კი ისეთი პასუხი არის მოსაფიქრებელი, რომ ისრაელს სუნციე ირიბად მაინც უპასუხონ. სხვანაირად ეს ირანისთვის დამამცირებელი და სისუსტის გამოვლენა იქნება. ბრიტანული ტელეგრაფი წერს, რომ მასუდ პეზეშკიანი ცდილობს ირანის რევოლუციის გუშაგთა კორპუსის ლიდერები და აიათოლა ჰამენეი დაარწმუნოს იმაში, რომ თუ კი მაინც გარდაუვალი არის ისრაელისთვის პასუხის გაცემა, ჯობია ეს გააკეთონ ირიბად, მაგალითად დარტყმა მოსადის საიდუმლო ობიექტებზე. რა საიდუმლო ობიექტებზე საუბარი? პეზეშკიანის გარემოცვის წევრი ტელეგრაფს უყვება, რომ პოტენციური სამიზნე შეიძლება იყოს აზერბაიჯანი და ერაყის ქურთისტანი, სადაც მათი მონაცემებით ისრაელის სამხედრო ობიექტებია. მეორე ვარიანტია, რომ ლიბანურ ჰეზბოლას ბევრად თანამედროვე შეიარაღება მიაწოდონ. ამის შესახებ კომენტარი გააკეთეს აზერბაიჯანშიც. როგორც აზერბაიჯანული APA წერს, მთავრობაში იმედოვნებენ, რომ ბრიტანული სტატია იყო ყალბი და ის რეალურად ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაფუჭებას ემსახურებოდა. მაღალჩინოსანი, რომელიც გამოცემას ჩაეწერა, ამბობს, რომ ხას უსვამს უფრო სწორედ, რომ პეზეშკიანს აქვს აზერბაიჯანული წარმოშობა და რეალურად მას ოფიციალურ ბაქოსთან საკმაოდ თბილი ურთიერთობა აკავშირებს. ამიტომ მისი თქმით კარგი იქნებოდა, თუ თეირანში ამ სტატიასთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს გააკეთებდნენ. ირანს რუსეთიც მოუწოდებს შერბილებული მოქმედებებისკენ. თეირანი რუსეთ-უკრაინის ომში რუსეთისთვის იარაღის ერთ-ერთი მთავარი მიმწოდებელია, რომელიც დღე-დღეზე ჰაიმარსის იქაურ ვერსიას FAT-360 რაკეტებს გადასცემს. სააგენტო Reuters-ი ირანულ წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ პუტინმა ირანის უზენაეს ლიდერს თხოვა თავშეკავებული პასუხი გასცეს ჰამასის ლიდერის ისმაილ ჰანიას მკვლელობას. წყაროს ცნობით ეს მესიჯი თეირანში კრემლის მაღალჩინოსანმა რუსეთის თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა სერგეი შოიგუმ ჩაიტანა. მოსკოვში ამ ინფორმაციაზე არაფერს ამბობენ, სახელმწიფო სააგენტო RIA მხოლოდ იმას მიუთითებს, რომ შოიგუსა და ირანელი მაღალჩინოსნების საუბარი შეეხებოდა ჰანიეს მკვლელობის საკითხს. გარდა ამისა, ირანული წყარო ამბობს, რომ ირანი მოსკოვს თხოვს რუსული გამანადგურებლის Su-35-ის დროულად მიწოდებას. როგორც ზემოთ ვახსენე, პეზეშკიანი არაშესაშურ სიტუაციაში იმყოფება. ჯერ ერთი, რომ მისი ხედვები და იდეები ამერიკასთან დაახლოების შესახებ ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსის ლიდერებისთვის რბილად რომ ვთქვათ მისაღები არ არის. ირანი ჩაკეტილი ქვეყანა არის, საიდანაც შიდა პოლიტიკური ამბები გვიან შეზღუდულად ან საერთოდ არასდროს გამოდის. მაგრამ ერთი რამ არის ყოველთვის ცნობილი: ტოტალიტარულ ქვეყნებში
სამხედრო მაღალჩინოსნები ნებისმიერი ლიდერის მთავარი შხამია. მაღალჩინოსნები, რომლებსაც აქვთ დიდი გავლენა, ძალა, ყავთ ჯარი, მუდმივად კბილებს ილესავენ ომებისთვის ან კონფლიქტებისთვის და თუ არ აქეზებენ, სულ მცირე დიდი წნეხის ქვეშ ამყოფებენ ლიდერებს. ფეზეშკიანის შემთხვევაში კი ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსი, თუ კი მას იდეოლოგიურ ნაწილში არ ეთანხმება, მუდმივად ეცდება მისი ძალაუფლებისა და ავტორიტეტის შელახვას. რომ დაუბრუნდეთ ფაქტებს, ერთი რამ არის აშკარა. ირანმა ამ დრომდე ვერ შეძლო ისრაელისთვის პასუხის მოფიქრება. მე სულ ვამბობ იმას, რომ ირანისთვის ყველაზე იდეალური გამოსავალი არის არსებული სიტუაციის შენარჩუნება და კონფლიქტში არა პირდაპირი გზით მონაწილეობა. მაგალითად, პროქსი დაჯგუფებები, ჰამასი, ჰეზბოლა, იემენელი ჰუსიტები და ასე შემდეგ. მაგრამ პირდაპირი გზით ჩართვა, ეს არის ირანისთვის არა პროგნოზირებადი, ბუნდოვანი და სავარაუდოდ წამგებიანიც. ვიდეოს ჩაწერის მომენტში ცნობილი გახდა, რომ ისრაელმა თავის სამხედროებს, რომლებიც იმყოფებიან ახლა საქართველოსა და აზერბაიჯანში, მაგალითად ტურისტული მიზნით, სასწრაფოდ დატოვონ ეს ქვეყნები. სავარაუდოდ ეს ტელეგრაფის სტატიის გაგრძელების გამოხმაურება არის, დეტალები არ არის ცნობილი, თუ კი რამე გაირკვევა, აუცილებლად ჩემს ტელეგრამზე დავწერ. თითქმის ერთი კვირა რუსეთ-უკრაინის ომს ახალი კურსკის მიმართულება დაემატა. როგორც წინა ვიდეოში მოგიყევით, უკრაინის არმია შეიჭრა კურსკის ოლქში და რამდენიმე დასახლებული პუნქტი მთლიანობაში დაახლოებით 300-350 კვადრატული კილომეტრი დაიკავა. იმის შემდეგ, რა თქმა უნდა, დიდი ნახტომებით წინწაწევა აღარ გამოდის, მაგრამ მაინც რამდენიმე სოფელი აიღეს. დღეის მონაცემებით სოფელი მარტინოვკა სადავო ტერიტორიაა. რუსები ამბობენ, რომ დაიბრუნეს, უკრაინელები ამბობენ, რომ ისევ აკონტროლებენ. ლაიმებზე მარტინოვკა უკრაინელების ხელშია, ხოლო დიპსტეიტზე, რომელიც უკრაინული საიტია, ჩანს, რომ რუსების კონტროლქვეშ არის. მეცაც გეტყვით, ეს სოფელი მნიშვნელოვანია იმით, რომ სუჯაში შემავალი ტრასის გაკონტროლებას იძლევა. მისი აღება მომარაგების სერიოზულ გართულებას ნიშნავს, ამიტომ, რადგან სუჯაში ბრძოლები ისევ მიმდინარეობს, სავარაუდოდ სოფელზე და ტრასაზე რუსებმა კონტროლი დაიბრუნეს. რაც შეეხება თვითონ ქალაქს, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა წყაროები წერდნენ სუჯას უკრაინელი შეიარაღებული ძალები აკონტროლებენო, ამ ეტაპზე ეს რეალობას არ შეესაბამება. სულ მცირე ქალაქის ცენტრალური ნაწილისთვის შეტაკებები მიმდინარეობს. ნებისმიერი ნორმალური რესურსი ამას ადასტურებს. უკრაინელებმა აიღეს სუჯას გარეუბნები. ზაოლეშენკა და გონჩაროვკა. ვიდეოს ჩაწერის მომენტში ეს სიტუაცია იყო. აქვე უნდა აღნიშნო ერთი ამბავი. 9 აგვისტოს უკრაინელებმა რილსკში გაანადგურეს რუსების უზარმაზარი კოლონა. ყოველგვარი გაზვიადების გარეშე ვამბობ, რომ ეს იყო ამ ომის ყველაზე თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური განადგურება. ამ კადრებს YouTube-ი დამიმლოკავს და აქვერდავდებ, სამაგიეროდ შეგიძლიათ ნახოთ ტელეგრამზე. ივლისის დასაწყისში რუსებმა უკრაინელების საკმაოდ დიდი კოლონა გაანადგურეს. ისიც მასშტაბური იყო, მაგრამ რილსკის ამბავთან ახლოსაც ვერ მოვა, იმიტომ რომ ძირითადად პირადი შემადგენლობა განადგურდა. კადრებს როცა ნახავთ, თავად დარწმუნდებით. უკრაინა მცირე სამხედრო ძალებით ცდილობს სხვა ოლქებში შეღწევას, რითაც აპირებს ფრონტის და ზოგადად საბრძოლო მოქმედებების გაფართოებას. კურსკის ოლქისგან განსხვავებით შესაძლოა სხვა ოლქებში მსგავს წარმატებას ვერ მიაღწიოს, თუმცა მოსახლეობაში პანიკის თესვა ომის საკუთარ თავზე გამოცდა და რაც მთავარია, არაპროგნოზირებადი სამხედრო გადაწყვეტილებები რუსულ პოლიტიკურ ელიტას გაურკვევლობაში ამყოფებს. გერმანული ბილდის ანალიტიკოსი ჯულიან რეპკე წერს, რომ ქაოსი ორივე მხარეს შეინიშნება. უკრაინელები ჰაერიდან დაცულები ვერ არიან, რუსებს კი სერიოზული ორგანიზაციული პრობლემები აქვთ. ასევე რეპკეს თქმით, ჯერ ადრეა უკრაინული შეჭრის შეფასება. გენიალური იყო ეს გადაწყვეტილება თუ თვითმკვლელობა. ცნობილი გახდა ვენაში დაკავებული ტერორისტის ვინაობა და გეგმები, რომელიც ტეილორ სვიფტის კონცერტზე ტერაქტის მოწყობას აპირებდა. 19 წლის ბერან ამ ISIS ერთგულება 7 ივლისს შეფიცა, ხოლო 25 ივლის სამსახურიდან წამოვიდა და თანამშრომლებს განუცხადა, რომ დიდებული გეგმები ჰქონდა. როგორც ტერორისტმა აღიარა, ის აპირებდა პოლიციის ფორმაში გამოწყობილი, ფანებში მანქანით შეჭრილიყო და ბოლოს ხელნაკეთი ბომბი აეფეთქებინა. 2-3 წლის წინ ასეთი ტერაქტის მოწყობა უკვე წარმოუდგენელი იყო, იმიტომ რომ ISIS სულ ზღაფავდა. მაგრამ ბოლო პერიოდში სამყაროში იმდენად მასშტაბური და დიდი კონფლიქტები და ომები მიმდინარეობს, რომ ეს ხალხი ყურადღების მიღმა აღმოჩნდა. შესაბამისად, მათ გარკვეულ დონეზე ძალები მოიკრიბეს. რა თქმა უნდა, ისინი არ არიან ძლიერების ზენიტში, თუმცა იმდენად მაინც მოძლიერდნენ, რომ აგერ ევროპაში ტერაქტის მოწყობას აპირებდნენ. ყველაზე ცუდი ასე დროს ის არის, რომ ტერორისტული შეტევების მსხვერპლი მშვიდ, წყნარ ქვეყნებში შემთხვევითი ადამიანები ხდებიან. ტეილორ სვიფტის კონცერტზე 10,000-ობით ადამიანი მიდის ხოლმე. შეიძლება საქართველოდანაც იყვნენ და წარმოიდგინეთ. ხალხი ეწირება ვიღაცის ფანატიკურ იდეოლოგიას, რომელიც საერთოდ არაფერ შუაში არ იყვნენ. 2024 წლის პარიზის ოლიმპიადა დასრულდა. უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ნაყოფიერი გამოსვლა ჰქონდა.
სამი ოქრო, სამი ვერცხლი და ერთი ბრინჯაოა ჩვენს ანგარიშზე. რეგიონში ვართ ნომერ პირველი ქვეყანა, უკან მოვიტოვეთ აზერბაიჯანი, სომხეთიც და თურქეთიც, ხოლო მსოფლიოს მასშტაბით 24 ადგილზე გავედით. პირველი, მეორე და მესამე ადგილები შესაბამისად ამერიკამ, ჩინეთმა და იაპონიამ გაინაწილეს. რა თქმა უნდა, ყველა მედალი გასახარებელი და საოცარი ამბავია, თუმცა მე პირადად ყველაზე მეტად გენოს მოგება გამიხარდა. 2020 წლის ოლიმპიადაზე შეიძლება სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დასანანი ფინალი გამოუვიდა, როცა სულ ბოლო წამზე დამარცხდა. ასეთი მკინეული წაგების შემდეგ ბევრი სპორტსმენი ხელს იქნევს და საკუთარ თავში ჩემპიონობის ოცნებას ასრულებს. თუმცა არა გენო. გენომ ბოლომდე იბრძოლა, გამოავლინა ჩემპიონის ნამდვილი ხასიათი და ყველას დაუმტკიცა, რომ ბრძოლას აქვს აზრი. მადლობა ნაკრებს ასეთი შედეგებისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია უახლოეს დღეებში მსოფლიოში რაღაც რადიკალური და რეზონანსული არაფერი მოხდება და სინგაპურის ეპიზოდის დასრულება შეუძლება. დროებით.